იოდის შემცველია თვითონ ჰაერი ცუდი არ არის. ანუ შეიძლება ბავშვი წავიყვანოს თქვათ ახლა 1 თვის და 2 თვის ბავშვი ნამდვილად არ არის. ხაბატონ მაი ახლა ჩვენ ამოვიკითხე ძალიან ბევრი ზღვის კურორტი, რომელიც კონკრეტულ დაავადებებისთვის არის კარგი. თუ კი ბავშვს აქვს მიდრეკილება, ურეკი ახსენეთ. კი, იქ არის მაგნიტური ქვიშა, რომელიც ძალიან კარგია ძვალსახსროვანი სისტემის და სამწუხაროდ რახიტი ჩვენი კლიმატური პირობების არ უნდა იყოს საქართველოში, მაგრამ ძალიან ბევრს აქვს. ძალიან წყლის შობას როამდე, მაგრამ რახიტი გავრცელებულია ფაქტია. ამიტომ აი რახიტის გამომდინარე რაკეტის შემდგომი თქვათ ან სკოლიოზები ხერხემლის გამომდება ან სხვა ძვალსახსროვანი სისტემის დაავადებებისთვის ძალიან კარგად მოქმედებს. ზღვის აბაზანები თვითონ ცურვა ყველა დაავადებისთვის კარგი არის აბსოლუტურად ყველა ასაკისთვის. კი, ყველანაირი ძვალსახსროვანი, რა ვიცი, კუნთოვანი ყველა დაავადებისთვის ძალიან კარგია. ერთ-ერთი მეთოდია მკურნალობის თითქმის ყველა დაავადების დროს. თუ ზღვის აბაზანებსაც მიიღებს და ზომიერად მზის სხივებს, იმიტომ რომ ულტრაისფერის სხივების მოქმედებით სწორედ კანში ხდება დერმატოლოგები ძალიან ხშირად კიდე კანის ძალიან კარგია კი კანის აი ეგზემებისთვის, ფსორიაზებისთვის ძალიან ხშირად ურჩევენ რომ მზის ულტრაისფერის სხივების მოქმედება კარგად. ერთი კითხვა მაქვს, აქვე მე გამიგია რომ თქვათ იგივე ეს ქვიშა რომელიც ძალიან კარგი არის ბევრი სხვა დაავადებისთვის ერთჯერადად ეს არაფერს არ აკეთებს. ანუ არა, იქ სისტემურად უნდა ხდებოდეს კი თითქოს ყოველ წელიწადს უნდა დადიოდეს მით უმეტეს ურეკი. კარგია თუ არის ამის საშუალება, მაყურებელი ყავს გველოდება გისმენთ. გამარჯობა. ბავშვი ხშირად ავადობს, ანუ ყელის პრობლემა აქვს, უფრო ანუ ფარინგიტები აქვს ძალიან ხშირად და რომელი კურორტია უფრო მიზანშეწონილი? ასაკი. მადლობა. ასაკი 4 წელი. მადლობა. ფარინგიტებისთვის ესე განსაზღვრული კურორტი არ არის. თქვენ ბავშვი ფარინგიტი რაღაც ვირუსული ინფექციის ფონზე ემართება თუ მიზეზის გარეშე? ამის დადგენაა საჭირო. ანუ საჭიროა გავიგოთ ერთ-ერთი მიზეზი. აქ ეხლა თქვენ კურორტი ალბათ ვერ გვიშველის. ამ შემთხვევაში უნდა გავიგოთ თუ ფარინგიტი და ტონზილიტი ვთქვათ შეჭიდულია, დაკავშირებულია ინფექციურ ვირუსულ დაავადებასთან, მაშინ ეს ბუნებრივია, იმიტომ რომ ამ დროს ყოველთვის ვითარდება ფარინგიტი ვირუსული. არავითარ შემთხვევაში არ გირჩევთ არც ტონზილექტომიას და არც განსაკუთრებულ მკურნალობას, ამიტომ უნდა მიმართოთ ექიმს, როცა ფარინგიტი იქნება, ამისთვის რამე განსაზღვრული კურორტი არ არსებობს. მაგრამ აი გამიგია რომ ფარინგიტებისთვის დაყავთ ჩუმათელეჩი სურამში არის წლების მანძილზე ორჯერ რესპირატორული დაავადებები. არა, უფრო ვისაც აქვს ხშირი ბრონხიტები, ამათთვის არის უფრო რეკომენდირებული. მაგრამ არის ბავშვები, რომელთაც თქვათ ასთმა, ვისაც აქვს და თლაც შეიძლება ასთმა არა, ქრონიკული ობსტრუქციული ბრონხიტები, ვისაც აქვს. ესეთი ბავშვები მაგალითად ტენიან, აი ზღვა რო ვახსენეთ, ტენიან კლიმატს წვალდება. აი ჩუმათელეჩი რა არის ასეთ განსაკუთრებული? ვერ გეტყვით რა განსაკუთრებულია. ამის გარდა წიწვოვანი ჰავა არის. თვითონ ჰავასაც აქვს მნიშვნელობა წიწვოვანს, იმიტომ აი ბორჯომის ხეობაშიც აი ეს წიწვოვანი თვითონ მცენარეები ესენი ქმნიან რაღაც მიკროკლიმატს, რომელიც სასარგებლოა, თუმცა აი ძალიან ბევრს თქვათ აჭარის რეგიონში აქვს ასტმური, იმიტომ რომ ნესტია. იმიტომ რომ ნესტია და როცა ნესტია ძალიან ძნელად იტანის ბავშვები, ასეთ ბავშვებს შეიძლება სხვა კლიმატურ პირობებში გადმოსახლების შემთხვევაში საერთოდ აღარ ანუ ქაბატონ მაია ამ შემთხვევაში ეს კურორტიც უნდა იყოს რეგულარული სახით და არა ვთქვათ ერთხელ. ხო, სპონტანურად ესე უცებ არ უნდა ანუ ის რომელიც განსაკუთრებით სამკურნალო თვალსაზრისით არის გათვლილი, ის კურორტები ჯობია რომ სისტემატურად ყოველ წელიწადს მე გამიგია ძალიან ბევრი მშობელი თავის ბავშვს მუდმივად ატარებდა, რომელსაც აულაგდათ ეს პრობლემა. კი, ძალიან ბევრი არის ესეთი. მაგალითად ბახმა რო ვიცი რომ ძალიან ზარი გვაქვს ეთერში. გამარჯობა. მოგესალმებით. ისეთი კითხვა მაქვს, ბავშვს აქვს რახიტული მოვლენები და რამდენი დღითაა სასურველი ზღვაზე დასვენება, ანუ კერძოდ ურეკში. ეხლა არის 8 თვის ბავშვი. 8 თვის? თვის. ალბათ 10 დღე, მაქსიმუმ 2 კვირა, მეტი არ გირჩევდეთ, იმიტომ რომ საკმარისი არის, თუმცა ერთჯერადად წაყვანა საერთოდ თქვენი ბავშვისთვის რახიტი რახანა აქ 8 თვის ასაკშია ბავშვი. მას აუცილებლად სჭირდება ულტრაისფერის სხივები, ამიტომ თქვენ ურეკში წასვლამდე ყოველ დილას შეგიძლიათ დილის საათებში, სანამ მზე იქნება განსაკუთრებით პიკში 10 საათამდე მზის აბაზანები, რაც შეიძლება მეტი ნაწილი სხეულის უნდა იყოს შიშველი, ანუ ულტრაისფერის სხივების მოქმედება მოხდეს და უნდა ედებოდეს რაც მეტ ფართობზე მოხდება მზის სხივები, მით უფრო კარგია თქვა დ-ვიტამინის წარმოქმნა. და ურეკით დავამატოთ ისე. არა, დ-ვიტამინი თავისთავად დამატებული ექნება რახიტის დიაგნოზია გაუცებად იქნება, მაგრამ ეს არის ბუნებრივად წარმოქმნილი ულტრაისფერის სხივების მოქმედებით. ის თავისთავად კარგია. მაგრამ აი ესეთ რა მაინტერესებს. აი თქვენ ხო პედიატრი ბრძანდებით და უფრო ხშირად იცით რომელი არის გავრცელებული დაავადებები ბავშვებში. მე მაინტერესებს, რას უფრო ურჩევდით მშობლებს? გამოიყენონ მთის კურორტები თუ გამოიყენონ ზღვის კურორტები?
იცით რა, საერთოდ პრიორიტეტი უფრო ხშირი ბავშვებში არის სასუნთქის სისტემის დაავადებები პირველ ადგილზე დგას. ამიტომ ზღვის კლიმატი ასეთი ბავშვებისთვის განსაკუთრებით აუცილებლობას არ წარმოადგენს. ეს უბრალოდ მშობლებს უნდათ ხოლმე რომ ზღვაზე წავიდნენ და ნუ ახლა როცა ვერ დატოვებ ბავშვს თვითონ სიამოვნებს, ნუ ბავშვისთვისაც ცუდი ნამდვილად არ არის, მაგრამ აუცილებლობას ის რომ თქვა ზღვაზე წავიდეს მით უმეტეს პატარა ბავშვი არ არის. უფრო მთის კურორტები, აი იგივე ბაკურიანი, ზაფხულში ძალიან სასარგებლოა, ბახმარო, საირმე, ეს არა წაღვერი, შოვი, აი ესენი ყველა ძალიან სასარგებლოა. მაღალი ჰაერის სუფთა, უფრო მეტი სიმწვანეა და უფრო მეტი სუფთა ჰაერია, რომელიც სასარგებლოა. მე გამიგია რომ ადრე იყო ჩვენს ბავშვობაში დანერგილი და ჯერ მთაში მერე ზღვაზე და ახალმა კვლევებმა ვაჩვენა რომ ჯერ ზღვაზე უნდა წახვიდეთო და შემდეგ უკვე მთაზე, იმიტომ არა ვარ გაცნობილი მართლა გითხრათ ეს სერიოზულობის კვლევებია ვერ გეტყვით, იმიტომ რომ არ ვიცი. არა აქვს თანმიმდევრობა და რა ის აკივიდენცია ასე ვთქვათ. ხო, ანუ თავარია რომ აი ამ თბილისის და მისი ჰაერს რო გაცდეთ, თან ძალიან სიცხე იცის თბილისში. შარშან ძალიან მაღალი ტემპერატურაა. ეხლა ჯერჯერობით არის პროგნოზულად ძალიან. ხალხონმა, ანუ ამ თანმიმდევრობას მნიშვნელობა არ აქვს. არ აქვს განსაკუთრებული. ზარი გვაქვს კიდევ ეთერში, ესე ეტყობა ძალიან დიდია ინტერესი ამ საკითხისადმი გისმენთ. მოგესალმებით, გამარჯობა. ძალიან კარგი თემა გაქვთ. მადლობა. დაგესვათ ესეთი შეკითხვა. ჩემი შვილიშვილი არის 7 თვის, ცხოვრობს ავსტრიაში და გვინდა წელი ჩამოვიდეს ჩვენთან. თუ შეიძლება ის არის ავსტრიიდან სად წაიყვანთ აქ არ ვიცი. ავსტრიიდან უნდა ჩამოვიდეს თვითმფრინავით რასაკვირველია. ცოტა ძნელად აიტანს ალბათ თვითმფრინავში ფრენას, მაგრამ პატარები მე მგონი დიდებზე კარგად იტანენ. დაიძინებს თვითმფრინავში და ანუ ტრანსპორტირება არ იქნება არანაირი სირთულე. თბილისში თუ ჩამოიყვანთ, სადაც სიგრილე იქნება, იმ კურორტზე გირჩევთ წაყვანას. ეგ უკვე თქვენი გადასაწყვეტია, სადაც მე პრობლემა არ აქვს ბავშვს, მე ვიმედოვნებ. ხო, ანუ ბავშვი ჯანმრთელია რა ხან ახლა ხელადაზე. თქვენ ახლა ახსენეთ აკლიმატიზაცია, ანუ თვითმფრინავს, მაგრამ პრინციპში რეალურად, როცა ბარის რეგიონიდან მიდიხარ მთაში, აქაც ორგანიზმი განიცდის აკლიმატიზაციას. აი რა პერიოდი უნდა იყოს დაუშვათ მაღალ მთაში. როგორ უნდა შევავლიო? რამდენიმე დღე ცნობილია, რომ სადღაც 4-5 დღე აკლიმატიზაცია სჭირდება. თუ 5 დღეში უკან ბრუნდებით, პრაქტიკულად თქვენ ვერ ახსნებთ, ხო, არა. 2 კვირა მინიმუმ 2 კვირა უნდა წახვიდეთ. მინიმუმი არის 2 კვირა, თუ უფრო მეტი უნდა. ნუ ხა თუ გინდათ შეგიძლიათ მეტი ხანი დარჩეთ და მთელი 3 თვე წახვიდეთ სადღაც, მაგრამ თვითონ აკლიმატიზაციისთვის 5 დღე რო გადის უკვე იწყებს ორგანიზმის შეგუებას, თქვათ დრო ისრულება, დაუშვათ ამერიკაში წახვიდეთ, იქაც ხო შეგუება გჭირდებათ მოზდილსაც, ხო? იქ 5 დღეში თუ მოდიხარ, უკვე შენ გზაში უკვე ხო, ანუ ძალიან ძნელი არის დიდისთვისაც გადასახადი. ძალიან ხშირად, როდესაც ბავშვს უცვლით ადგილს, იცვლება კლიმატი, არ ვიცი, შეიძლება სხვა სარტყელი არის, დიდი პრობლემა უჩნდება თითქმის ყველა ბავშვს კუჭ-ნაწლავის. აქ არის შეკრულობა. აი ამ შემთხვევაში შეკრულობა კი არა, ზაფხულის პერიოდში უფრო დიარეები ვრცელდება. შეკრულობა თვითონ შეიძლება აი გამოიწვიოს, თქვათ, სხვა კვებით რეჟიმზე გადასვლას ან სხვა საკვებზე გადასვლამ შეიძლება. მაგრამ ძირითადად ზაფხულში ძირითადად დიარეის პრობლემაა. განსაკუთრებით თითქმის ყველას ვინც მიდის ზღვაზე, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ ზღვაში არის ბევრი იგივე ენტეროვირუსი, ბაქტერია ყოველთვის არ არის, ენტეროვირუსი, თქვათ, სხვა ვირუსიც, როტავირუსი ან სხვა ვირუსი შეიძლება იყოს და თქვათ, წყალთან ერთად, რომელსაც ბავშვი ცურვის დროს აუცილებლად მოხდება, ხელს არ დაიბანს, რაღაცას მიიღებს იქ, აუცილებლად, ნუ ეს პირადი ჰიგიენა აუცილებელია და ის ზღვის იმაზე სანაპიროზე ამის დაცვა ძალიან ძნელია ხოლმე. მშობლებმა რაც არ უნდა ზდიონ, მაინც გამორიცხულია ამის დაცვა. პლუს გამორიცხულია ხო, აქედან გამომდინარე, ამიტომ ზღვის და საერთოდ ცხელ პირობებში, ისევე როგორც ცხელების დროს აუცილებელი ორგანიზმის მომარაგება წყლით და ელექტროლიტებით, აუცილებლად უნდა დიდი რაოდენობით სითხე მივცეთ. ამ ელექტროლიტები, ანუ შეგვიძლია უბრალოდ გაზგაცლილი, თქვათ, იგივე ჩვენი გადასარევი მინერალურები გვაქვს და არ ვამბობს ახლა გაზგაცლილი, მივცეთ მინერალური წყალი, ან შეიძლება ვიყიდოთ უბრალოდ პაკეტები, არც მის სახელს არ ვაწყობ, რომელიც წყალში იხსნება. და აუცილებლად არის შიგ ელექტროლიტები. ისედაც შეგიძლიათ ცხელების დროს, აი დიარეის დროს აუცილებლად უნდა მივცეთ. აუცილებლად, იმიტომ პროფილაქტიკის დროს თუ ძალიან ოფლიანობს ბავშვი და მაღალი ტემპერატურაა გარემო პირობებში, აუცილებელია ისევე როგორც ფრენის დროსაც აუცილებლად თვითმფრინავში ჩვენც ბევრი სითხე უნდა მივიღოთ. ამიტომ ეს გაუწყლობა ზაფხულში, განსაკუთრებით ბავშვებმა. ზაფხულში ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა. ყაბზობა იმდენად არა, უფრო დიარეის პრობლემები უჩნდებათ ხოლმე. სადაც არ უნდა წავიდნენ. თანაც გააჩნიათ როგორ საკვებზე
პირობებზე გადავა ბავშვი ამ პირობებში. თქვათ, იქ თუ სახში არ უკეთებს მშობელი, ვართ თქვათ, ადრე სანატორიუმი იყო, ეხლა არის კერძო სასტუმროები, რომელშიც საკვებს გვაძლევენ და გვიმზადებენ, ამიტომ დარწმუნებული ვარ, ყველაფერს კარგად აკეთებენ, მაგრამ არის ხოლმე ზოგჯერ შეიძლება რაღაც სამზარეულოში ვიღაცას რაღაც თქვათ, იგივე პანარიციუმი ქონდეს და რაღაცა ინფექცია მოხდეს და მასიურად შეიძლება მოხდეს. ანუ ასეთი რაღაცებიდან დაცული არა ვართ. ამიტომ წყალი სასურველი არის რომ ვიყიდოთ მაინც და არა ონკანის, თუმცა საქართველოში არ არის ეგ პრობლემა, ძალიან გემრიელი გვაქვს ნამდვილად. სადღაც რომ მივიდეთ, რომ ჩამოვიდეთ, პირველი რასაც ვაკეთებ მე პირადად ონკანის წყალი, იმიტომ რომ ეს ფუფუზემა არ არის მსოფლიოს თითქმის არც ერთ ქვეყანაში. ერთადერთი სადაც მახსოვს რომში გითხრეს რომ აი ონკანის წყალი შეიძლება დალიოთო და ძალიან გამიკვირდა. ხო, ამიტომ წყალი სასურველია, მით უმეტეს ზღვისპირეთში უნდა იყიდონ წყალი აუცილებლად. ის წყალი უფრო სუფთა, რასაკვირველია და გაფილტრულია და უსაფრთხოა. ამიტომ აი უნდა შეუწყოთ ხელი რაღაცნაირად ამ გაუწყლოებასაც და თუ ყაბზობა, მაშინ ბევრი ბოსტნეული უნდა მივიძოთ, ანუ რაშიც არის უჯრედისი, ხილი და ბოსტნეული ზაფხული. ოღონდ კარგად გარეცხილი. რასაკვირველია, ძალიან კარგად გამდინარე წყალში გარეცხილი. ამას უკვე აღარც ამახვილებ ყურადღებას, ბუნებრივია და ასეთ პირობებში თუ ყაბზობა არის, მაშინ თუ ბევრი ბოსტნეული და ხილი მივეცით, აუცილებლად მოწესრიგდება, შეიძლება მედიკამენტი საერთოდ არ დაგჭირდეს, რასაკვირველია. თუ არა და აუცილებლად ექიმის რჩევა საჭირო. ზარი გვაქვს კიდევ ეთერში, გისმენთ. ალო. მოგესალმებით. გამარჯობა. მოგესალმებით თქვენს გადაცემას. მადლობა. ბავშვი არის ალერგიული ჭინჭრის სიება. ხო და ზღვა თუ შეიძლება და სასურველია თუ არა, ბეშუმში ან სათნური გავიყვანოთ. მადლობა. ძალიან საინტერესო, თუ იცით მიზეზი რაზე ემართება ურტიკარია თქვენ ბავშვს ჭინჭრის სიება, თუ მიზეზი ვიცით, ანუ ალერგენი გამომწვევი რაც არის, თუ ვიცით, მაშინ რასაკვირველია ადვილია, იმიტომ რომ ზოგ სცენარებზე უმეტესად შესაძლებელია რეალურად დავადგინოთ ალერგენი. შესაძლებელია კვლევების შედეგად ალერგენების ჯგუფი მაინც დავადგინოთ. შეძენილია. შეძენილი გასაგებია, ურტიკარია თანდაყოლილი არ არსებობს, მაგრამ რაზე აქვს? თქვათ, კვებითი აქვს, მედიკამენტზე აქვს, სცენარებზე აქვს, ყვავილებზე აქვს, ეს ხომ არ იცით მიზეზი? მიზეზი ვერ დავადგინეთ ქალბატონო. აი მაშინ სადაც ბევრი სიმწვანეა დაუშვათ და მცენარეებია, მე გირჩევდით რომ თავი მოარიდოთ ასეთ ადგილებში, იმიტომ რომ შესაძლებელია რაღაც მცენარეებზე კონდეს ბავშვს ალერგია. ამიტომ ასეთ ბავშვს აი განსაკუთრებით რომ წაიყვანოთ თქვათ წიწოვან და მცენარეები სადაც ბევრია ისეთ ადგილებში, აი ბალახში და ყვავილებთან და მცენარეებთან კონტაქტს მაინც მოერიდეთ. ქალბატონო მაია ხო ამბობენ რომ ალერგენი იცვლება 3-6 თვეში, ნუ ყოველ შემთხვევაში ესე ამბობენ, რამდენად მართალია? არ არის დაზუსტებული. შეიძლება ადამიანს რაღაცა ერთი ალერგენი ქონდეს, გამომწვევი ტრიგერი, ასე ვთქვათ და ჩამთველი მექანიზმი და შესაძლებელია სხვადასხვა ალერგენებმა იჩინოს მერე. როგორც ამბობენ 21 საუკუნის ნომერ პირველი ეს არის პირველი დაავადება ნამდვილად ბავშვებს და დიდებს და ძალიან ძნელი არის მართლაც, მაგრამ აი რაღაც ჯგუფი შეიძლება დადგენილ იქნას კვლევების შედეგად, ვთქვათ რომელ ჯგუფზე გვაქვს ალერგია. ზოგმა მშობელმა თვითონ იცის არაჩვეულებრივად არსებობს კლასიკური ალერგენები, რომელიც ყველა მიცით, ვთქვათ ოთახის მტვერი იქნება თუ ცხოველის ბეწვი თუ რაღაც მცენარეები, ზოგს აქვს სეზონური, რომელიც იციან რომ ამ პერიოდში რაღაცა მცენარე ყვავის და ამასთან არის, ზოგს აქვს უეცრად და ვერ ხვდებიან. უფრო ხშირად ეს არის ხოლმე ან თქვათ ჰიგიენური მოხმარების საგნებთან დაკავშირებული ბავშვებში, ან შეიძლება რაღაც საკვებთან უფრო ხშირად არის დაკავშირებული და ამიტომ ალერგიის. ქალბატონო, ვისაც ალერგია აქვს, ზღვა შეიძლება თუ არანაირი უკუჩვენება არ არის ზღვა, თვითონ ზღვის წყალი ალერგიას არ იწვევს. ანუ აი ხო გეუბნებთ რაზე არის ალერგია, მაგრამ ზოგს ზისხივებზე აქვს ალერგია ესეთი ადამიანებიც არის. ანუ უნდა დადგინდეს ძირითადი მიზეზი. იმ ადამიანმა მაშინ ზისხივებს უნდა და აი ისეთი კურორტები სადაც დაუშვათ აი ნუნისი გამიგია, წყალტუბო სადაც წყლით აი ზუსტად კანის დაავადებები. ხო, მიზანდასახულად არის კანის დაავადებები. ანუ იქაური წყალი. აი რამდენი წლიდან შეიძლება ბავშვის წაყვანა და მაინც არ არის კანის დაავადებები საერთოდ ეხა ახალშობილებში და ჩვილებში ძალიან იშვიათად. ხო, ანუ რა საქმეც ბავშვი განუვითარდება, შეიძლება ეს ბავშვი ვატაროთ და თქვათ ნუნიში, თუ იქ არის პირობები, მართალი გითხრათ, არ ვიცი, როგორი პირობებია, ესა რაღაცა არის თუ არა ხო სასტუმრო და. ჩვენ ძირითადად ვლაპარაკობთ ახლა თბილისელ ბავშვებზე, თბილისელ მშობლებზე. არიან ბავშვები, რომლებიც ცხოვრობენ მაღალმთიან რეგიონებში. იქ სადაც ჩვენ მივდივართ კურორტზე დასასვენებლად. მათთვის მოუნდებათ მთაში მცხოვრებს, შეუძლია ზღვაზე წამოიყვანოს კურორტზე. და თუ თქვათ არა, აი მატერიალური სიდუხჭირის პირობებში შესაძლებელია სოფელი ყველა, ნუ ძალიან ხშირად აქვთ ხოლმე თქვათ იგივე სოფელში ჰაერის
მიზნით მაინც რომ წავიყვანო და ეკოლოგიურად სუფთა საკვები მიიღოს და სუფთა პირობებში იყოს, ეს ხომ მაინც შესაძლებელია. აღარ ვილაპარაკობთ მაღალ მატერიალებზე. მაგრამ ძალიან ბევრი ოჯახი არის დღეს საქართველოში, რომელსაც რეალურად ფიზიკურად საშუალება არ აქვს, რომ გაიყვანოს ბავშვი. გამოუცვალოს სადმე. ამ შემთხვევაში ბავშვი როგორ ვითარდება მისი ჯანმრთელობა, ანუ რა შეიძლება, როგორი ზიანი შეიძლება მას მიადგეს ამის გამო. პირდაპირ ვერ გეტყვით როგორი ზიანი, მაგრამ შეიძლება ხშირად მოავადე იყოს ეს ბავშვი. ასეთი ბავშვები თბილისის პირობებში მაინც შეიძლება ვთქვათ, იგივე კუსტპაზე აიყვანონ ან თაცმენდის პარკში, რაღაცა არის სიმწვანე და სადაც შეიძლება რომ ბავშვი გაიყვანოს. მაქსიმალურად ვეცადოთ რომ ჰაერზე იყოს ბავშვი, განსაკუთრებით მაშინ როცა ცხელა ივლისში ძალიან ცხელი ივლის ველა. ზამთრის პირობებში ყინვაც რო იყოს ჩვენთან არ არის ყინვები, მაგრამ ყინვაც არ არის უკუჩვენება რომ ბავშვი ჰაერზე გავასეირნოთ. კარგად თბილად ჩააცმევ და გაიყვანო. აუცილებლად ოღონდ არ უნდა კონდეს პირზე დაფარებული ზამთრის პირობებში ეს არ შეიძლება ჩვილებში განსაკუთრებით და დათავარია არა პირზე მიფარება არ შეიძლება იმიტომ რომ მაშინ ამონასუნთ ქაერში თეორია ჩვენ ამონასუნთ ქაერში ეს იმას რო უკეთებთ ნიღაბს თუ ყაშნეთ ეს ამონასუნთ ქაერი უკან ჩადის და თეორის დაგროვება ხდება და ძალიან ხშირად ყველა ბავშვი ესე დაყავთ შეფუთული საწოვარი სხვა არის მაგრამ ის რო პირზე კონდეს შეფუთული ისევე როგორც წორის დროს ბავშვს არ შეიძლება რომ სახეზე დავაფაროთ არაფერი იმიტომ რომ ეს არის ჩვილის ეს არის სიკვდილის განვითარების ერთ-ერთი ფაქტორი არის მაგრამ რა შეიძლება ჰაერზე გაყვანოს უნდა იყოს მაგრამ ანუ პირზე მიფარება არ შეიძლება ბავშვი უნდა კონდეს დახურული მაქსიმალურად ზამთრის პირობებში შუბლი და სახე და თავი ეს უნდა სასუნთქი გზები უნდა იყოს და მაქსიმალურად უნდა